iPhone 17. დაბრძანდით? ახლა მოდი ესე გავაკეთოთ ესეთი რამე. ჯერ დაბრძანდით. მოდი ჯერ დავათვალიერებიებ ბავშვებს კიდევ ერთჯერ ამ კაბინეტს. როგორ როგორ არის. ეს მთელს სადაც მაქვს რა, სადაც მაქვს ბიზნესები, სადაც ოფისები მაქვს, ესე არის თითქმის ყველგან გაკეთებული და თითქმის თქვენ ნანახი გაქვთ. აქ არის, რასაც თქვენ ხედავთ ამ წუთას, ყველაფერი, აი ნებისმიერი, ვთქვათ, ნებისმიერი რამე რაც აქ არის, ყველაფერი არის ორიგინალი. მე არაორიგინალი იცით თქვენ რომ არაფერი არ მომწონს. ნიცა, მოდი. ეს ყველაფერი არის თქვენი, ხო? ყველაფერი არის თქვენი ამ ქვეყანაზე რაც გამაჩნია. ნატუკა ჩემთვის ძვირფასი შვილიშვილი, ანალოგი ბაბუას, ხო? ბაბუაზე ცოტა მეტი ჭკვიანი გამოვიდა. ნიცა კიდე ჩემთვის საუკეთესო შვილიშვილი და რძალი ღმერთმა დამაჯილდო. აი რძლით ღმერთმა დამაჯილდოა. ახლა გეტყვით რა, ესენი ყველაფერი არის ამდენი წლის განმავლობაში ყველაფერი არის ორიგინალი და ეს ყველაფერი არის ნაჩუქარი, არის ეს აი უყურე, ისეთი რამე რომ ეს ვთქვათ არის რაღაცა, არა, ეს არის მარტო დათო ციხეში გაკეთებული. აი შეხედე. აი წარმოიდგინეთ, ციხეში ჭკვიანი ხალხიც ზის, რო იცოდეთ. შეიძლება ადამიანებს გონიათ რომ ციხეში ციხე გამოვლილი ადამიანები უფრო ძლიერები არიან და უფრო ლიდერები არიან. ახლა ზოგი ციხეში მთელი ცხოვრება ზის და ვერც გაიგო სად ზის, იმაზე არ ვამბობ. ვამბობ ზოგადად. ნიცა, აქეთ რა ხდება? ვახ, რაღაცა ხდება. ეს კიდევ ჩემი ხო იცით, ყველგან სახლშიც აქ არის კოლექცია. აქაც კოლექცია არის? აუ! აქ რამ ყოფილა? აქ რამბავი ყოფილა. კაი. აა თქვენ ახლა ნუყურე. მე ცოტა ასაკი მაქვს, გაიგე და ბევრი რამე მავიწყდება და რო არ დამავიწყდეს. თქვენ სამივე. თქვენ ხართ სამივე, ხო? და აქ არის აქაც რამდენი რამე ყოფილა. მაგრამ მთავარი გიო, მთავარი? აა ეს ხო. უყურე. უყურე როგორ არის. ეს ყველაფერი არის ორიგინალი, მაგრამ ახლა სამივე გოგოები რატომ მოვიწვიე დღეს? ბიჭები არიან ინგლისში. ხო. ბიჭები არიან შვილიშვილები ინგლისში, იქით, აქით, ზოგი სად ისვენებს, ზოგი სად ცხოვრობს, ამიტომ ესენი ახალი წლისთვის ჩამოვა და ერთად შევხვდებით, მაგრამ ახლა გოგოები რატომ მოვიწვიე? ბიჭები მაინც ყოველთვის მოკრძალებულები არიან. და ეს სამივე არის ჩემი სისხლი, ხორცი და ჩემი, რა ვიცი, აი გამომხიერებული ძალა. უკეთესი ხო არავინ არ ამყავს ამაზე და ნელ-ნელა უნდა გადავაბარო ეს ქონებები, ხო? გადავუნაწილო, გადავაბარო და რამე რო არ დამავიწყდეს, ამიტომ ხშირ-ხშირად უნდა მოვიდნენ, ხო? აქაც კიდე ყველაფერი ორიგინალია. ეს კიდევ, რასაც ხედავთ, ვისკების კოლექცია მაქვს ყველგან. იცით რომ ეს არის ერთი რამ არასდროს არ უნდა დაგავიწყდეთ. ეს არის ბებია ჩემი. ახლა თქვენ რო იპრანჭებით კაბა მაბა რაღაცა, აი ნახეთ რა კაბა ეცვა დედაჩემს. სვეტსკი. სვეტსკი თქვენი ტოლი რო იყო, აი რა კაბა ეცვა. ეს ბებია ჩემი მაგარი ქალი. ეს კიდე პატრიარქი, რომელიც ჩვენ ყველას გვლოცავს. აქეთ კიდევ უყურეთ როგორ არის. ერთი რამ უნდა იცოდეთ და მათეს ამას ვასწავლი სულ და მინდა თქვენც ყველაფერი იცოდეთ. მოდით და თვითონ მოსახლეობამაც მინდა იცოდეს, აი რისთვის ცხოვრობს მამა და დედა, რა უნდათ, რატო ვწვალობთ ჩვენ მთელი ცხოვრება. ჩვენ მთელი ცხოვრება ვწვალობთ ამათთვის, ხო? იმიტომ რომ ესენი გვინდა რომ სწორ გზაზე დადგენ, განათლება მიიღონ და მერე მე მოვყვები სამივეს განათლებაზე. სალომე, აი უყურე. რა გაძლევს სიძლიერეს? თუ შენ ეს დაივიწყე შვილმა, არასდროს ძლიერი არ იქნები. შვილმა ეს არასდროს არ უნდა დაივიწყო. არასდროს არ უნდა დაივიწყო წინაპრების საფლავი. თუ შენ წინაპრების საფლავი დაგავიწყდება, მაშინ შენ არასდროს ცხოვრებაში არაფერი არ გამოგივა. გამოგივა მაშინ, როცა ადამიანურ შეცდომას არ დაუშვებ. დაუშვებელია ის, რომ შენი წინაპრების, რომელმაც შენი აღზრდისთვის ყველაფერი გააკეთეს, შენ ახლა დისკოტეკაზე გინდა წასვლა და იმაში სასაფლაოზე აღდგომას არ გინდა წასვლა, აი ეს არის ყველაზე დიდი დანაშაული და მაშინ შენ არ გაგიმართლებს და მერე ვიღაცას მერე იცი რა არ გაგიმართლებს, იმიტომ რომ უნდა მიხვიდე, ეს ვალდებული ხარ. ნომერ პირველი არის შენი ადგილი, იქ უნდა მიაკითხო იმას. დანარჩ პატივისცემა ესა, სინდისი, ნამუსი და ღირსება ეს არის. ჩვენ მთელი ცხოვრება იმიტომ ვშრომობთ, რომ ეს თქვენ გასწავლოთ და თქვენ ის გააგრძელოთ მერე ეს სინდისი, ნამუსი, ღირსება, პატიოსნება და სწორად ცხოვრება. აი უყურე, ყოველ დღე მე სანთელს ვანთებ, ხო? კაბინეტში რომ ამოვდივარ. აი ეს ესე უნდა იყოს. ხო, ხედავ დღეს რაღაცა კადრი გამოჩნდა, ციხეში რო ვიყავ ისე, მათ ეს დავავალე და 1000 ოჯახში არის ნამყოფი საახალწლოდ და საჩუქრებს უკეთებდა ყველას. აი ეს არის სინდისი, ნამუსი და უნდა უხაროდეს ადამიანს თქვენი ნახვა. ყველაფერი უნდა გააკეთოთ იმისთვის, რომ განათლება მიიღოთ. განათლებაზე უკეთესი ამ ქვეყანაზე არაფერი არ არის. ახლა მოდით ნიცა, შენ როგორც ამათი მაყურებელი, შუაში დაჯექი. დავბრძანდით. მოდი ნიცა. ჩვენ დათო, ახლა დასვი შენი სტუმრები. მოდი სალო. ახალი წელია, ხვალ ზეგ. თქვენ ხართ ჩემთვის ძვირფასი ადამიანები. მე თქვენზე უკეთესი ამ წუთას არავინ არ მყავს, ხო? გოგოებიდან. სამი გოგო მყავხართ. ბიჭები კიდე ერთმანეთზე უკეთესები არიან და მათე ჩემი გვარის გამგრძელებელია, კი იცით თქვენ. მაგრამ ერთჯერ ვთხოვე იცოდე სალომე მათეს. გელა ბარკალაია როდის გაჩნდება მეთქი რა არისო მამა გელაო ცოტა ძველი სახელიაო და სამი თვე სახლში არ მოსულვარ და მერე მამა გეხუმრეო კაცო გეხუმრეო. და ესე მიდის საქმე. ნიცა არის ჩემი შვილიშვილი ულამაზესი გოგო და დათო რატო ვარ ბედნიერი. ნიცა, აი ხო ხედავ მე რო სტუდენტებს რო ვეუბნები რომ განათლება. აი ნიცა დღეს როგორც ქართული ისე საუბრობს ინგლისურად. სალომეზე ვაფშე საერთოდ არ არის საუბარი, ხო? იმდენი ენა იცის. მარტო სილამაზე კი არ არის, განათლებული უნდა იყო და იგი განათლება უნდა ქონდეს ახალგაზრდებს მიღებული, რომ შემდეგ არ დაიჩაგრო. ყოველთვის არ არის მამა, დედა შენი დამხმარე. შენ უნდა დაეხმარო მამას და დედას, იმიტომ აკეთებს ყველა მამა და დედა ყველაფერს. ავიღოთ ნატუკა, ხო? ნატუკა არის ჩემი ასლი. ეს არის ცეცხლი, სასწაულია, რა ვიცი და თქვენ სამივე გოგოები ხარ და დარწმუნებული ვარ, ერთ დროს სტალინი წავიდა, ბერია წავიდა და მე ვინ ვარ, მეც ერთ დროს ხო წავალ, ამიტომ მე დარწმუნებული ვარ, რომ იმდენად უნდა მაგრა მოგეფეროთ, რომ მთელ ქვეყანას ერთ დღეს გააგებიოთ, რომ ბაბუ არ არის. გაიგე? ამიტომ თქვენ უნდა იყოთ მაგრად და თქვენ უნდა იცხოვროთ გამართულად და მე უნდა სადაც ვიქნები იქ მე ამაყებოდეს, რომ ესეთი კარგი შვილიშვილები და რძალი დავტოვე. მათ ეს დიდ მადლობას ვეუბნები, რომ ეს გოგო სად დაარჩიე, არ ვიცი. მე ავარჩიე. შენ ერთი ხო, უყურე, მათ ეს ვეუბნებოდი, რომ მე მინდა მეგრელი რძალი და მომიტანეს ერთჯერ სურათი რაღაცა, მეორეჯერ სურათი, მე არა, მე მინდა მეგრელი რძალი და მე დღეს აი ძალიან დიდი პრობლემები გავიარე. დღემდე მინდა მთელმა საქართველომ იცოდეს და ახალი წლის მერე ნახავენ ჩემ გავლილ გზებს, მე რამდენი პრობლემა ძალით შემიქმნეს ქვეყანაში, რომ ხალხი არ დამესაქმებია, სიკეთე რო არ გამეკეთებია, ამისთვის სისტემა მებრძოდა. მე დღეს ჩემო დათო მინდა ჩემი შვილიშვილები და ჩემი რძალი, ესენი ჩემი შვილები არიან, ამათთვის ვცხოვრობ. თუ ვინმესთვის ვცხოვრობ, აი ბიბლიაზე ხელს ვდებაგე, ამათთვის ვცხოვრობ. მე რა მინდა? ხო, მე 5000 ლარი მეყოფა თვეში. ყველაფერი ვარ, ჩასაცმელი, სახლი, არ ეყოფა მეგობრებო 5000 ლარი. და მე მინდა რომ ეს ჩემი შვილიშვილები და რძალი იყოს კარგად. მე მათ მინდა დათო დღეს ჩვენი კომპანიის არა, პირადად ჩემი შექმნილი რაღაც სუვენირი გადავცე, რომელიც არის ძალიან ფასიანი და რომელიც მათ ყოველთვის ექნებათ და მოდით დავიწყოთ რა არის ეს. ციხეში გავიცანი პატიმრები, რომლებიც ოქრომჭედლები იყვნენ და მათ მე გავაკეთებიე მათთვის, ყველა ჩემი შვილიშვილისთვის, მათესთვის დავამზადებიე და რა ახლა მე თქვენ განახებთ. აი უყურეთ. გივაჩვენე, უყურე. შეხედეთ. გებ. ეს ესე ქსელშიც შევა. ძვირიან ქსელში შემდეგ გასაყიდად და აქედან თუ რამე მოგება იქნება დათო, ეს წავა ყველა პატიმრებთან, პატიმრების დასახმარებლად. აი შეხედეთ, ეს პატიმრებმა გააკეთეს, მაგრამ უკვე ციხეში ნამყოფმა პატიმრებმა გარეთ რო არიან. შეხედეთ. ჯერ ყუთს შეხედეთ. აი გებე, აი ეს ესე გაიყიდება შემდგომ. მთლიანად სისტემაში შევა. აი ეს არის. აი შეხედეთ. აი ეს არის. აი შეხედეთ. გებე, შეხედე, გებე. ეს არის, უყურეთ. ეს არის, შეხედეთ, ახლოდან გებე. აქ გებე კი არა მარტო, ეს არის ჩემი საჩუქარი, სიმბოლურად არის 100% საუკეთესო ოქროდან გაკეთებული და უკან ნახე. გელა ბარკალაია როგორ აწერია უკან. აი შეხედეთ და ეს მე პირველი მინდა ჩემს რძალს სალომეს ვაჩუქო. იგივე არის ნატუკასთვის. აი ეს ყუთი. იგივე არის ნატუკასთვის. აი იგივე რაც ჩვენ ვნახეთ, იგივე არის რა მაგარია. ნატუკასთვის. კიდევ აჩვენე. უფრო მეტად. ოქრო. გელა ბარკალაიას ხელის მოწერით და გებე. ეს ნატუკას ეკეთება სულ, სულ, ისე სულ. ხო მახსოვხარ და ეხლა დღეში სამჯერ უნდა მოგწერო თუ როგორ არის? всё. ახლა ეს შენც ჩაიბარე. ნიცას გონია რომ კონცერტის ბილეტები უნდა აჩუქო, ეგეთი წარმოდგენა კი, კი. რომ გითხარით რომ საჩუქარს გიკეთებთ, რომ რაო კონცერტის ბილეტები უნდა მაჩუქოსო, ესე თქო. რასაც დღეს მე ვაკეთებ, მე რასაც დღეს ვაკეთებ ნიცა. კონცერტის ბილეტები აი ეს არა. ესეთი სურვილი მაქვს, რომ მთელ საქართველოში ყველას ბაბუამ გაუკეთოს თავის შვილიშვილებს იმის საშუალება ქონოდეს მთელ საქართველოს. მთელ საქართველოში მაცხოვრებელ ადამიანს მისი საშუალება ქონდეს, რომ მსგავს აკეთებდეს და რძალს ესე ახარებდეს. აი ესეთი დრო მინდა საქართველოში მოვიდეს და მოვა ალბათ, აბა რა იქნება. აი იგივე არის ყუთი და ეს მარტივი არ იყო, მაგრამ ეს ჩვენ შევქმენით. დაამახსოვრდეს ნიცას ყოველთვის, ხო ნიცა? დიახ. დიახ. ვაუ, როგორ იხდება ნი? რაც შეეხება ოპა. ბილეთი. შემდეგ ყუთში. ბილეთი, კონცერტის ბილეთი დუბაიში, ხო? პირველი iPhone 17. პირველი iPhone 17 ნიცას. iPhone 17 ნიცას. არ იტირო ნიცა. iPhone მეორეს. iPhone 17 ნატუკას. მადლობა. ნიცა გაგიკეთე. კაცო, შენ ისია. ეს კიდე ყუთი დადებ იქით. და iPhone 17 ჩემს შვილს, ჩემს რძალს. ყველა არის თეთრები. როგორ იცი გამოყავს მეგობრებო? თქვენ შეკვეთა. თუ ეხლათ ესეთი. ახლა რაც შეეხება აქ არის ამ ბიჭებზე არის ახლა მე არ ვარ ის კაცი რომ ვიღაცას რეკლამა ვუკეთო, ხო? მაგრამ Goodwill-ში არის, Goodwill-ში ჩვენთან ახლოს არის და არის ისი პარი, ხო? ისი პარი არის, სადაც ჩემი ბიჭები დადიან და ჩვენ გვჩუქნით, ვინც ავტომობილებს ყიდულობს ამ სუნამოებს, ხო? და იქ გოგოები ბევრი მუშაობენ და ეს ბიჭები არიან ამ გოგოებზე შეყვარებულები და ყოველ დღე ყიდულობენ 10-15 სუნამო, იმიტომ რომ ავტომობილები რო იყიდება ჩუქნით იმ ადამიანებს და ისი პარს დიდი მადლობა, Goodwill-ის გოგოებს დიდი მადლობა, არც ეს მე არ ვიცნობ, მაგრამ თქვენ ყველა გიცნობთ. ამიტომ ეს ისი პარის სუნამოები კიდევ თქვენ. აი საჯუქრები აღარ გებე. გადაუწე იქამდე. ახლა ეს ნიცური. ნიცუნის ეს კიდევ ჩემ რძალს სალომეს. რაც შეეხება ეს, პროსტო რაღაცა მომეწონა სურათი და მე ეს შევქმენი თვითონ. უყურეთ. აი ეს მე შევქმენი. უყურეთ, გე გიუ ბარკალაია და ეს არის უბრალოდ სიმბოლურად რაღაც ძალიან მომეწონა და ჩემი უშუალოდ არის ჩემი გაკეთებული რა. შეხედეთ რა ხარისხია და რა ვიცი. ესე ახლა დათო. დიახ. მოდი აქეთ და მოიტანე შენი ვაზა. ახლა რას ვაკეთებ? მე ჩემი ვაზით ვარ, ხო ბატონო? შენ ახლა შენი ვაზით მოდი. მოიტანე შენი ვაზა. ახლა ნიცას საჩუქარი და რა არის ეს? ნუ ყურე. დაახლოებით 15 წლის უკან, დაახლოებით 15 წლის უკან, აი ეს ვიღაცა მაჩუქა დათო. არ ვიცი ოღონდ სად, ვიღაცა მაჩუქა და ვფიქრობდი რომ აქ მე ჩამიყარა ფული. გაიგე? და აქ ვაგროვებდი 15 წელი, ციხეშიც 6 წელი ხო ვიყავი? 6 წლის განმავლობაში ეს ამ კაბინეტში იდო. და მოკიდება სიმძიმით ნახე, აბა რამდენი იქნება. სიმძიმით ნახე. აი სიმძიმით ნახე რამდენი იქნება. მომეხმარე ერთ-ერთ. დათო, დადევი. გახსენი აბა, აბა ვნახოთ როდინდელი ფულია. აი მე ხა იდება უჭვარი ძველი ლარიანები და ორლარიანებიც როა, ხო ალბათ? ყურეთ. აუ რამდენია? ნიცა, ეს 100% არის შენი. გაიგე? შენ რო დაიბადე, იმ დღეს დავიწყე ამის მოგროვება. რამდენი წლის ხარ? 9 წელი, значит? 9 წელი, ხო? ციხის 6 და პლუს 9 რა. არა, არა, 6 წელი 9 წელი ხო, ზუსტად მასე გამოდის დაახლოებით ესე 10 წელი, ხო? ნიცა, მეორე iPhone 17-ის მოგივა მე მგონი. ნიცა. ძალიან სიმბოლურია. ნიცა, აი ეს ფული არის მხოლოდ და მხოლოდ ჩემი და რაც გინდა ის იყიდე, დათო. მოდი ნიცა. მეორე Lamborghini, დათო მოდი ჩაყარე. ფერარი. ფერარი. აუ რა ხმა აქვს? სახლში დავთვალოთ ნიც. 10 წლის მოგროვებული თანხა. ახლა რა მინდა გითხრათ? რა მინდა გითხრათ და რა მინდა მოსახლეობას უთხრა? რა მინდა ამ ჩვენ სტუდენტებს უთხრა? რა მინდა მოსახლეობას და ახალგაზრდობას რა მინდა უთხრა? ვისთვის ვცხოვრობ ჩვენ? ჩვენ ყველაფერს ვაკეთებდით და ყველაფერს გავაკეთებთ, რომ შვილები კარგად იყვნენ. მაგრამ შვილებმა დედის, მამის, ბებიისა და ბაბუის შრომა უნდა შეაფასონ. ჩვენ რას ვითხოვთ? ჩვენ არაფერს არ ვითხოვთ, მხოლოდ და მხოლოდ ერთს ვითხოვთ, რომ ჩვენ რა გზაც გავიარეთ და ძალიან რთულად რო გავიარეთ, ეს რთული გზა თქვენ არ გაიაროთ და თქვენ არ გაივლით თუ მიიღებთ განათლებას. დამიჯერეთ, განათლებაზე უკეთესი არაფერი არ არის. მე ჩემს შვილიშვილებს ვთხოვე, რომ მიეღოთ უმაღლესი განათლება. და ამაში მე ყველანაირად ხელს შევუწყობდი და ავიღოთ ახლა ნიცა, რო გეუბნებით, რომ აუცილებელია ინგლისური, რუსული, ჩინური, კომპიუტერის ცოდნა, ხო ხედავ, პედაგოგი ვიძის აქ. დღეს ნიცამ 9 წლის ნიცამ ინგლისური იცის უმაღლეს დონეზე. და ამ გოგოებმა რო იციან და იციან, ამაში ეჭვი არ მეპარება და მეხმარებიან. განათლებაზე უკეთესი არაფერი არ არის და დააფინანსეთ რაც შეგიძლია იმით და მინდა შვილებს, შვილიშვილებს, მომავალ თაობას ვთხოვ, რომ დღეს მიიღონ განათლება. აი, ნიცას ცხოვრებაში არასდროს არაფერი იმიტომ არ გაუჭირდება და არც ამ გოგოებს, რომ თვითონ თქვენ ნატუკა არის, რამდენი წლის ხარ ნატუკა? 22 წლის არის და არის საქართველოში ერთ-ერთი ფინანსისტი. წარმოიდგინე, 22 წლის გოგო არის და ერთ-ერთი სერიოზული ფინანსისტია. ჩემი რძალი კიდე არის 22. 22 წლის. აი წარმოიდგინე ახლა იმ დონეზე ჭკვიანი გოგო არის, მოდელიც არის, ერთ-ერთი მარკეტინგის ხელმძღვანელია, არეკლამებს ძვირად ღირებულ ნივთებს და ხვალ ზეგ ესენი მათესთან ერთად ჩაიბარებენ მათე მოტორს და ვეუბნები რომ არეკლამეთ და არეკლამეთ ეს ავტომობილები და მაშინ შემავალი სხვადასხვა ნივთები. მოდი დღეს მთელ საქართველოს წინასწარ მიულოცავ ახალ წელს, მინდა რომ ყველას ოჯახში იყოს ბედნიერება, სიყვარული, გამრავლება და ერთმანეთის მოფერება. მე და ჩემი ძალი დღეს რო ვართ ბედნიერი, ესეთი ბედნიერი მინდა იყოს ყველა. მე და ჩემი შვილიშვილი რო ვართ დღეს ბედნიერი, ესე მინდა იყოს ყველა ბედნიერი. მე მინდა დიდი მადლობა გადავუხადო დათოს. დათო არის ჩემი როგორც შვილი, დღე და ღამე ერთად დავდივართ. ესენი იგივე ჩემი ძმაკაცები არიან, მეგობრები არიან. ბიჭები, რომლებსაც ყველაფერს ვენდობი და აგერ კიდე ახალი გოგო გვყავს, ესეც ანა არის ჩემი როგორც შვილი, არის 18 წლის და ჩემ შვილიშვილებთან, ძალთან, ჩემს ძმისშვილებთან, დისშვილებთან ჩაერევა საქმეში და ძალიან დიდი მენეჯერი გამოვა. მე კიდევ ერთჯერ ვეუბნები საქართველოს მოსახლეობას. აი სამივე არის უმაღლეს დონეზე განათლებულები, ხო? აი უმაღლეს დონეზეა 18 წლის ბავშვია, ხო? ჩემი შვილია, შვილიშვილია, ძმისშვილია, დისშვილია, განათლებულია და ჭკვიანია და ყველაფერს მიაღწევს და დედიკოს და მამიკოს დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ასეთი კარგი შვილის გაზრდისთვის. მთავარი სიმდიდრე არის პატიოსნება, სინდისი, ნამუსი და ღირსება. ზვიადიზე მინდა გითხრათ, ზვიადიზე. მამამისი გერმანიიდან ურეკავს, რომ მამა, შენ და შენი ძმა წამოდით გერმანიაში, უნდა დაიწყოთ მუშაობა, რომ ახლა სახელს არ ვიტყვი მანქანის ამ ცენტრში პროგრამისტად და დაღონდა ბავშვი და მესამე დღეს მამას უთხრა, ჩემი ძმა წავიდესო, მე აქო კარგად ვარო და ბიჭებს ვერ მივატოვებთო. აი ესაა სინდისი, ესაა ნამუსი და ესაა მეგობრობა და ჩვენ როცა ვამბობთ რა არის კაცობა, ვინ იცის რა არის კაცობა? კაცობა რთული სიტყვაა. კაცი რო იყო დიდი გზა უნდა გაიარო და კაცური საქმეები აკეთო და ეს ხალხმა უნდა შეაფასოს. მე არ უნდა ვთქვა რომ მე კარგი კაცი ვარ. არა, ჩემმა გავლილმა გზებმა უნდა შეაფასოს მე კარგი კაცი.